მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასე თემაზე. როგორ ხედავთ თქვენ, რა ხდება ეხლა და რა გელოდებათ მომავალში? თქვენი ეხლანდელი სულიერი მდგომარეობა, თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი განცდები, რას განიცდით, რას ელოდებით მომავლისაგან? რითი არ ხართ კმაყოფილი თქვენ ეხლანდელი სიტუაციებით, წარსულით, აწყოთი, ვნახოთ აბა, შევეკითხოთ. შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ. გადავარდა ერთი ცალი არკანი, ამოვიღებ ეხლავე. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, რაში მდგომარეობს ის საიდუმლო, ის ჭეშმარიტი გზა, რასაც ხედავს ტარო. Თქვენთან მიმართებაში რა გზით მიდიხართ და სინამდვილეში რა გზით უნდა იაროთ. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში? თქვენი ეხლანდელი სულიერი მდგომარეობა ნახოთ. Თქვენი ეხლანდელი სულიერი მდგომარეობა. Აქ ჩანს დაღლილი ადამიანი, წარსული დაღლილი ადამიანი, რომელიც უკვე დაიღალა ბრძოლით. ბრძოლით პრობლემებთან, ბრძოლით ადამიანებთან, ბრძოლით სიტუაციებთან და თქვენ უკვე მიყვებით რაღაც სიტუაციას, იცით? სიტუაციას მიყვებით, რაც იქნება, იქნება. აქვე არის გამაფრთხილებელი. გამაფრთხილებელი არგანი, რომ ესე იგი ძლად მოშვებაც არივარგებს თქვენ სიტუაციაში. Რამდენთან შეიძლება ამ დროს გაიღვიძოს, ასე ვთქვათ, გაიღვიძონ წყალქვეშა დინებებმა და ისარგებლონ ამ თქვენი უყურადღებობით, თქვენი მოშვებით და თქვენი მოდუნებით. ნახეთ, ბავშვი, რომელიც დგას ძალიან ისეთი ლამაზი სამყაროს წინაშე, რომელსაც მოსწონს ეს ყველაფერი და მზად არის, რომ ნაბიჯი გადადგას, მაგრამ სად დგას ნაბიჯს, ხო? Მან არ იცის, რას მოუტანს ეს ნაბიჯი. ამიტომ საჭიროა, რომ თქვენ მართოთ თქვენი ცხოვრება გონივრულად, ჩაძინების და მიძინების დრო თქვენ არ გაქვთ. მით უმეტეს, როცა გამაფრთხილებელი არკანი ამოგივიდათ. Აბა, ვნახოთ ერთი წარსული, როგორ ხედავთ თქვენს წარსულს. Თქვენს წარსულს როგორ ხედავთ? Ერთი, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. Რა საინტერესოა ტარო, როგორ მუშაობს? Ესე იგი, საითაც მიდის ჩვენი ენერგია, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც, ხო? აი ახლა თქვენ ვინც მიყურებთ. Ახლა ეს ვიდეო ძალიან ბევრ ადამიანს მოივლის, მინდა გითხრათ. Და ვინც ნახავს, მისი იქნება სავარაუდოდ, იმიტომ რომ ადამიანი ინტუიციურად შეიძლება ირჩევდეს ამ თუ იმ ვიდეოს და ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს, მისი იქნება. აქვე გარანტიას ვერ ვიძლევ, აქვე ვიძახი, რომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ თქვენთან მიმართებაში ახდება რამდენთან. თქვენ ძალიან ბევრი ხართ და შეიძლება დიდი ცდომილება იყოს. ვიღაცისთვის ეს საუბარი იქნება ზღაპარი, ბოდვა და ასე შემდეგ და ვიღაცებზე კი პირიქით რეზონირდება. Ვნახოთ, ესე იგი, წარსული, თქვენი წარსული საკმაოდ სტრესული იყო. მიგეხსევიათ რაღაცა წარმატებისთვის, მაგრამ ეს წარმატება იყო ძალიან სტრესული. ძნელად მიღწევადი და ადვილად რღვევადი. ამიტომ სულ უნდა მოფრთხილებოდით აი ამ თქვენს რაღაცა მიღწეულს, რომ არ ჩამოშლილიყო. Და ძალიან სენსიტიური, როგორ გითხრათ, ძალიან ადვილად შეიძლებოდა, რომ ჩამოშლილიყო ეს თქვენი მიღწეული და შეიძლება მოხდა კიდევაც მასე. ტვირთი, რომელსაც თქვენ ეწეოდით წარსულში, აი ეს ქვედა რიგი არის წარსული. ტვირთი, რომელსაც თქვენ ეწეოდით წარსულში, ეს ტვირთი შეიძლება შეგიქმნათ თქვენ პიროვნებამ, ადამიანმა შეგიქმნათ ეს სიტუაცია. სერიოზული ტვირთი და ეს გრძელდებოდა შეიძლება წლები. Აბა, ვნახოთ ერთი თქვენი, ნუ ამ ტვირთმა მიგიყვანათ თქვენ შეიძლება ითქვას ლამის შიზოფრენიამდე. Აბა, ვნახოთ, როგორ დაახწიეთ თქვენ ამ ყველაფერს. როგორ დაახწიეთ?
Nu, acolo შეიძლება ითქვას, რომ აქ გამოსავალი არის, მე მგონი თქვენ დაინახეთ გამოსავალი, რაღაცა ინფორმაცია, თითქოს სამყაროდან მოდის ინფორმაცია, რომ შენ ადამიანო სამყარო გეუნებად, ასე კი არ უნდა მოიქცე. Აი, ასე უნდა მოიქცე და თითქოს თავის დაღწევა ჩანს ამ სიტუაციიდან, რომ ეს თქვენ ტვირთად გექცათ წარსულში. Იცით როგორი ტვირთი ჩანს, რომელიც მანიპულაციას ახდენს თქვენსაც, წადი მარჯვნივ, წადი მარცხნივ და თქვენც რომ მიდიხართ მარჯვნივ, მარცხნივ. აი ესე. ხვდებით. ალეგორიულად ვამბობ, ესე იგი სიტუაცია, როცა თქვენ ემორჩილებოდით აი ამ სიტუაციას. Ვნახოთ აბა თქვენ როგორ დაიხსენით აი ამ სიტუაციას. Გაცნობიერებით. Გაცნობიერებით. Ეს ჩვენი ერთხელ გაგინათთა გონება, აი. Გაცნობიერებით. Შეიძლება თქვენ ერთ ჩვენი ერთხელ დაკარით ფეხი და წახვედით საზღვარგარეთ, სამუშაოდ, ან რა ვიცი, სხვა ოჯახში, სხვაგან საცხოვრებლად. Რამდენთაც აუტანელი გახდა თქვენი ცხოვრება აი იმ სიტუაციაში, რომელიც გამოჩნდა აი აქ როგორც ტვირთი. Აი ეს. Aik sxvagan, sadat tsakhvelit, tken gznobt tavs. Ai asetnairat, zalyan kargat. Damouqideblat, rom aravin ar gishlit nervebs, arse tvirti, arts araperi. Ak ukvet shegizliat tkveni nebit imokmedot. Gindat daitvirtat tavs, gindat ara. Ai ese, tavis upali. Amaze didi bednierba arsebobs rame, tavis upali. Adamin sakutar tavis upalia. Esmit გინდა დაწვევი, გინდა ადგები, გინდა გაისერნებ, გინდა გამოისერნებ, რასაც გინდა იმას გააკეთებ, გინდა იმუშავებთ, ისწავლით და ასე შემდეგ და ხელი შემშლილი არავინ არ გეყოლებათ. Აი აქ ჩანხართ კიდევ მოციფულობა, ეს არის ადამიანი, რომელიც გარკვეულ გამოცდილებას, გამოცდილების ხაზს გადის. გამოცდილი ადამიანი, მოკლედ. Ხო, სად გავჩერდით? Აი ეს არის მოციფული ადამიანი, რომელიც აცნობიერებს ყველაფერს. Რაც მოხდა, რატომაც მოხდა, რატომ მოხდა მის ცხოვრებაში ეს სიტუაცია და ასე შემდეგ, აი. Შემდეგ ახლა ვნახოთ აბა თქვენი აწმყო, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ გრძნობთ თავს. როგორ გრძნობთ თავს, ნახოთ, მოведით აწმყომდე და ნახოთ, როგორ გრძნობთ თავს კონკრეტულად აწმყოში, აი ახლა. Თქვენ და აწმყო. Აწმყოში, ესე იგი, რაც მოხდა, დიდი ტრანსფორმაცია მოხდა თქვენ ცხოვრებაში, კოშკი ამოვიდა. Წარსულსა და აწმყოს შორის დგას აი დიდი გარდამავალი პერიოდი. Და აი ეს კოშკი ძალიან დროულია სხვადასხვაგან, ცუდი კი არ არის. Კარგია, იმიტომ რომ თქვენ კოშკი დაგეხმარებოდათ სავარაუდოდ გზის შეცვლაში. Კურსის შეცვლაში. Აი ეს კურსი, რომელთაც გამოიარეთ თქვენ წარსული, სწორედ ის კურსია, რომელმაც მოგიტანათ ტვირთი, რომელიც ზიდეთ თქვენ წლების მანძილზე. ხოლო აი ეს კოშკი კი, ეს არის დიდი ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ტრანსფორმაცია სულიერი, ისა, ესა, ყველანაირად, ყველა დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე. Ეს არის გზის შეცვლა, კურსის შეცვლა. Აი ამ, ასე ვთქვათ, დიდმა სულიერმა ტკივილმა თქვენ გაიძულათ, რომ შეგეცვალათ კურსი. ხვდებით? ესე იგი, ნახეთ რა ხდება. ვარიანტები არის უამრავი. ბედის ხაზი არის ერთი, მაგრამ ვარიანტები არის უამრავი. Ამ ვარიანტებს ვქმნით ჩვენ, მაგრამ თუ ჩვენ არ გვაქვს იმდენი ნიჭი, რომ ჩვენი სცენარი დავწეროთ და მოვიფიქროთ და ჩვენი ცხოვრება ისე წარმართოთ, მაშინ ხდება ხომი აი ასეთი სიტუაციები. ტრანსფორმაცია, მტკივნეული, სულიერი მდგომარეობა, ან რადიკალურად ცვლილებები ბედნიერების მიმართულებით, ან რადიკალური ცვლილებები უბედურების მიმართულებით. ღმერთმა დაგიფაროთ უბედურებისგან, მაგრამ აი ასეთი ცვლილებები, ტრანსფორმაცია. ნახეთ, როგორი სიტუაცია აქ. Energetikuli arxebi itsvis, kho? Nervilobisagan, stresisgan, eldisgan, sulieri tkivilisgan, nu ragatsisgan, kho?
ამიტომ აი ესეთი სიტუაციები ადამიანებს აძლევს საშუალებას, რომ შეცვალონ კურსი. ვნახოთ აბა ახლა ეს ახალი კურსი თქვენ რას მოგიტანთ. კი ბატონო, თქვენი გამოღვიძება ხდება. Თქვენი გამოღვიძება, თქვენი ხანგრძლივი ძილის მერე თქვენი გამოღვიძება და თქვენ აცნობიერებთ თუ რა ხდებოდა თქვენს თავს. Vigața gmartavdat, vigața tkven energia sktatsebdat, vigața energovampiri iqo tkven chorobash, magram amas tkven veratsnobierebdit. Gesmit, amas veratsnobierebdit. Es qvelaperi unda momxtariqo tkventan. Vinaidan tkven gadiodit samqaros mier gakvetils. Da ekhla uke tkventvis natelia es qvelaperi. Gamosadet is qvelaperi da ekhla gadihart akhal periods, akhal khazze khart ase vtkvat. Თქვენ უკვე იღვიძებთ და აცნობიერებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. თქვენ ადრე იყავით მძინარე მოდუნებული რაღაც არსება, რომელიც ვერ აცნობიერებდა რა ხდებოდა, ვიღაცა გიყენებდათ, ვიღაცა გატყუებდათ, ვიღაცა ზურგში ხანჯალს ქცემდათ, ასე ვთქვათ ალეგორიულად, ვიღაცა გმტრობდათ, ვიღაცა შურით იყო თქვენს მიმართ, ამას ვერ აცნობიერებდით. მხოლოდ გრძნობდით სულიერ ტკივილს, მათგან შეტევას. Matgan. Ugațarat mobilul ma de America, da, ai ac gavcerdit. Ese egit, kven chanhart, ac, rogor cai zilburani dan gamusuli, esu gev tkvi, da, ide v gavimeoreb, da, gazlierebuli. Gazlierebuli, ai am gamuțtilebepse. Ai am tchovrebisoli, gagvetilebit, gazlierebuli. Da, tanicit rari, am gamuphizlebasan ertat tkven. Brzendebit kidevats, imtor ro, da icit rogor khtebit, ai sheliba itkvas daundobelits, magram ai modit ai ak shevikavot tavi, daundobeli ar unda iqot pirikit, sibrzne gamogadgebat, qvelapershi, rotsa brzenia adamen imas ar sjirdeba shurisieba da angarish tsoreba sxvebis. Is tavisi diplomatiuri midgomit am qvelapers isedats moagvarebs rotsa satanado tskhovrebiseuli gamotsileba aqs adamians moglet ak eseti situatsia chankhart tken chota ar iqos gabrazebuli naqeni im adamianebze im situatsiebze romelits khondat tsarsulshi magram me girchevt me piradat girchevt rom ai es shurisiebis grdznoba moishalot tken და იმოქმედოთ დიპლომატიურად. აპატიეთ სამყაროს მიანდეთ ამ ადამიანების ბედი და სამყარომ უკეთესად იცის ვის როგორ გადაუხადოს სამაგიერო. Ასე რომ დამიჯერეთ მე თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ და კმაყოფილი დარჩებით დროთა განმავლობაში როგორ გადაეხდება მათ ყველას სათითაოდ სამაგიერო. აი ამით. ესე იგი, თქვენი მომავალი ვნახოთ ახლა. თქვენი მომავალი თქვენი მომავალი თქვენთვის იშლება ოშო ზენტარო. Ასე თემაზე, როგორ ხედავთ ტაროს არცულში, ეხლა და მომავალში რა ცვლილებებია და ასე შემდეგ. Თქვენი მომავალი ნახოთ ტრანსფორმაცია და კურსის შეცვლა. ტრანსფორმაციის მერე რა Rap alasaze gadihat, transformaciis mere, rap alasaze gadihat, dai. Amovida gidevats ori arkani romets pirdapir khals usvalt rom tkven khtebit zalyan chkviani, zalyan daseriozulebuli adamiani da ar vitsi khla am chemi rchevebis mere tu ukve bunebrivat modis ai es tkveni rchevebi, aravitari shurisieba, aravitari bogma tkven ar gchebat gulshi. Pirikit rom mihedavt tsarsulshi es qvelaperi ragats iset gaghimebas itsvevs tkvenshi rom es qvelaperi ari tsarsulshi da tkven isev tsotskhali khart isev jamteli khart isev igimit da isev akhal sakmianobashi khart zalyan kargi akhali sakmianoba akhali sakmianobats ai chans ახალი საქმიანობა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა, კარიერა, ბიზნესი, მაგრამ აქ ერთი გამაფრთხილებელი არკანი, როგორც აი წყალქვეშა დინებები ისე მიიღეთ. Სიხარბე მოიშალეთ, სიხარბე, ანუ მეტი და მეტი.
შეიძლება წარსულში ისეთი ცხოვრება ქონდათ თქვენ, რომ დუხჭირი, ასე ვთქვათ, ნაკლოვანება ქონდათ ყველაფრის, ტანსაცმელი გინდოდა, ვერ ყიდულობდით, ის გინდოდათ, ვერ ყიდულობდით და ეხლა უკვე ყველაფერი კარგი სიტუაციები შემოვიდა თქვენთან, გესმით, აი ფინანსური სიტუაციები. Da, ძალიან nu gadaeșuiebit, ai am, nu moi hiblebit, ase utkvat, ai am finansuri și sasleblobebit. Gats o nas ordit, gats o nas ordit, da, mi ghete, sugot, sam aros mieri, sačukari, madloba utharit hmerc, am oela pristvis, gats o nas ordit, dam șuidit, da, nelnela, nelnela, oela peri moi kvarit, ase utkvat, rac adre ver isrulebit, ai am survileps. Ak chans თქვენი სული, თქვენი მენტალური მდგომარეობა, ადამიანი, რომელიც აი ესეთი უკვე დამშვიდებული და ღვთისმადლი მოდის. Თქვენ ისეთი მომავალი გელოდებათ, რომ აი გულხელ დაკრეფილი იქნებით, აი ასე მშვიდად წყნარად და თქვენ საქმეში ისეთი საქმე გექნებათ, რომელიც გაგახარებთ და რომელიც შემოგიტანთ, რომელიც მოგიტანთ ფინანსურ აი ესე ვთქვათ ფინანსებს, ფინანსურ კმაყოფილებას მოგიტანთ. Nu, rad შეეხება აქ ეს თავისთავად ჩანს, რომ გამოცდილების მიღება. Თქვენ ჩანხართ გამოცდილი ადამიანი და ეს გამოცდილება, იცით როგორია? Წითელი, წითელი გავარვარებული ცხელი, გესმით, გამოცდილება, რომელიც დაკავშირებულია ცხელ ემოციებთან, ნერვიულობასთან, განცდებთან. Მე გირჩევთ, რომ თქვენ მედიტაციები ჩაატაროთ. Da, თქვენი ბიოველი უბრალოდ გაიწმინდოს აი ამ ცხელი ენერგიებისგან და იყოს და უნდა გახდეს თქვენი ბიოველი მწვანე. Მწვანე, გესმით, სიყვარულის ფერი. Სიყვარულის ფერი ეს არის გულის ენერგეტიკული ჩაკრა. Გულის ენერგეტიკული ჩაკრისთვის არის დამახასიათებელი მწვანე ფერი და თქვენი გული უნდა აივსოს სიყვარულით, შემოკარგო და თავისთავად თქვენი ბიოველი მიიღებს მწვანე ფერს. Როცა ადამიანი არის მიმტევებელი, როცა ადამიანი საერთოდ არიტოვებს გულში არანაირ ბოღმას, შურის ძიებას, მისი ბიოველი ხდება ისფერი მწვანე. გესმით? Და ეს არის ჯამრთელი ბიოველის ფერები. Ასე რომ აი აქ ჩანს თქვენი, ასე ვთქვათ, შურისება, წენა და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თქვენი მონდომებით და თქვენი რწმენით და თქვენი სურვილით მოწესრიგდება თქვენი ბიოველის აი ეს ფერები. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი წარმატება, მომავლის წარმატება და დავასრულოთ აი ასე თქვენი მომავლის წარმატება. Რა მოდის მომავლიდან? Ramodis momavlidan. Tkveni bedinerebisvis mtavaria erti puzzle, erti ragatsa. Es aris situatsia, romelits unda dasruldes da romlis merets ubraud bedinerat ikrznobt tavs. Tkven pikrobt kidev ragatsa kudebi modis tsarsulidan, rogorc khedav, magram nu nu rapris nu geshinia tkven chanhart adamiani, romelits uqars samqaros. Ძალიან ბევრი რაღაცა გადაგიტანია და ეხლაც კი სამყაროს გადაყავხართ, აი ესე ხელის გულზე გიფრთხილდებათ და საფრთხებს გარიდებთ. Ნახეთ, აქ არის რაღაც ესეთი სიტუაცია, თქვენი ნაბიჯები, თქვენი სუფთასული გაქვთ ისეთი და შეიძლება კიდევ დაუშვათ შეცდომა, მაგრამ აი ამ შეცდომებში თქვენ გიცავთ სამყარო. Გიფარავთ ზეციური თქვენი მფარველი ანგელოზი. Arapris așegeșindet, განსაკუთრებით ეს არის ორიანი, კონკრეტულად პიროვნებასთან დაკავშირებით. Და მოდით ერთი, მოკლედ შევეკითხოთ, ძალიან, ძალიან გაგვეგრძელდა, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Და ვსიო, მორჩა, დავასრულოთ ასე. Თქვენი ურთიერთობა კონკრეტულ პიროვნებასთან. Თქვენი ურთიერთობა კონკრეტულ პიროვნებასთან. Ურთიერთობა, რომელიც ან დასრულდება, ან გაგრძელდება რის საფუძველზე იცით? Მიტევების, კომპრომისის საფუძველზე. Თქვენ უნდა იგრძნოთ თავი დამშვიდებულად, არავითარი მასზე აყოლა და არავითარი მისთვის ნების მიცემა, რომ თქვენგან წაიღოს რაღაცა აი ესეთი კოსმიური თქვენი ენერგიები. Არავის არ უნდა მისცეთ ხალხმა უფლება, რომ თქვენგან წაიღონ ენერგიები. Იმიტომ რომ ჩვენ მოდის ჩვენთან ინდივიდუალურად, აი ჩვენთვის რაც არის საჭირო, ჩვენ რომ შევძლოთ ლაპარაკი, მოძრაობა, სიცოცხლე,
ჯანმრთელობა რომ შეგვინარჩუნდეს, სამყარო გვაძლევს იმდენ ენერგიას. ან დროს ვიღაცა გამოხტება ჩვენ ცხოვრებაში, შეყვარებული იქნება თუ ვიღაცა და გვიშლის ნერვებს, ხო? და ეს იმას ნიშნავს, რომ მიაქვს ჩვენი ენერგია. Და არავის არ უნდა მისცეთ ამის უფლება, რომ ვიღაცამ ენერგია წაიღოს. ენერგიის გაცემა შეგიძლიათ მხოლოდ შვილებზე. Ai, შვილებზე. შვილებზე უნდა დახარჯოთ თქვენი ენერგია, დანარჩენი. Არავიზე, არავიზე არ უნდა დახარჯოთ ენერგია. Ნახოთ, და რა თქმა უნდა მშობლებზე. Შვილები და მშობლები, აი ესე, საყვარელი ადამიანები, ვინც ყავდა ესეთი. Ხოლო მამაკაცი, აი მაგალითად, მამაკაცი, პარტნიორი მამაკაცი, რომელიც ნერვებს გიშლით, რომელიც თქვენს ნერვებზე თამაშობს, რომელიც არის ნარკომანი, ლოთი, მაგრამ თქვენ გიყვართ. Ეს არის უკვე ენერგოვამპირიზმი მისი მხრიდან. გიყვართ, ის სარგებლობს თქვენი გრძნობებით და თქვენ განერვიულებთ, თქვენ ნერვიულობთ. Თქვენი ფიქრები მიდის მისკენ და შესაბამისად მიდის მისკენ თქვენი ენერგიაც. ჩახსენით ყველანაირი ძაფი, გაუშვით ის თავის გზაზე, თქვენ დარჩით აქეთ, გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. გაუფრთხილდით, იმიტომ რომ სამყარო შეიძლება გაგიბრაზდეთ, ჩემოკარგებო. Და მოკლედ რაღაცა ცუდი პროცესები დატრიალდეს თქვენს ცხოვრებაში, ასე რომ გაუფრთხილდით სამყაროს, აი ამ მადლს, ღვთის მადლს, რომელიც მოდის თქვენთვის, თქვენი საქმიანობისთვის, თქვენი ჯანმრთელობისთვის, თქვენი კეთილი ადამიანებისთვის, რომელზედაც თქვენ ზრუნავთ და ასე შემდეგ. ძალიან გონივრულად გამოიყენეთ ეს ენერგიები. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო წინტარო და განვიხილეთ თქვენი წარსული, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, თქვენი მომავალი და ის კურსი, რა კურსაც გადიხართ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დალაიქებაზე. მოიწონეთ თითოეული თქვენი მოწონება, უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații თქვენ იქნებით გაფრთხილებული, anu შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში ნახეთ, რამდენი აპლიკაცია გვეხმარება, რომ შედგეს ჩვენი საუბრები ონლაინ რეჟიმში, ვიდეოზარის საშუალებით. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. Აი ასე. შეგახსენებთ ისევ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. Კარგად ყოფნა და ღვთის შეწევა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.